შენობა ნაგებობა არის 800. შეფასების ღირებულება მეტია. სამივე ერთი ერთი და იგივე პრობლემის წინაშე. არის 95000 და 33000 ლარი. ის პირობა რომ გაუშვა 1 ნოემბრამდე, ვაყვაყრი შენ თავმჯდომარე ხარ. მე არ ვარ. მოადგილე და კომისიის რეკომენდაცია შეფასების დროს საკუთრებაში. მთავარი რაც არის ჩვენთვის ამ ეტაპზე არის ერთი გარემოება, რომ ახალი მოახლოებული ციტრუსის სეზონს დავხდეთ მზად, იყოს გადამამუშავებელი ქარხნები მაქსიმალურად ბევრი და დაქსაქსული ქობულეთსა და ხელვაჩაურში სოფლების მიხედვით. გვინდოდა თავიდანვე რომ ყოფილიყო დაახლოებით 30-მდე, ფაქტიურად 20-მდე პავილიონი იქნება, 20 პავილიონი მინიმუმ იქნება განთავსებული ამ ორ რაიონში, პლუს ძველი პავილიონები, რომლებიც ადრეც ფუნქციონირებდა, რამდენიმე დაახლოებით 25-მდე პავილიონი იქნება. ნაწილ პავილიონებს პირობა ჩაუდევით, რომ უნდა წარმოადგინონ და განახორციელონ ინვესტიცია ყუთების დამზადებაზეც,